მართლობაშია. დღეს ისევ ამ საკითხების იგნორირება ხდება და ფაქტია, რომ ჩვენ მივიღებთ უმრავლესობის და მართველი პარტიის დიქტატს კიდევ უფრო გაძლიერებულ სამ конституციო. და რაც ეხება ამ ჩანაწერს, მეც უნდა ვაღიარო, რომ ასეთი პრეცედენტი არ არის, არ იცნობს სა конституციო პრაქტიკა, რომ ჩაიწეროს, რომ პიროვნებას, რომელიც ეს იცნობს მხოლოდ სახელმწიფო მეთაურთან დაკავშირებით, პირველ პირთან დაკავშირებით, ფორმალურად ამ კონსტიტუციით ახალი ვერსიით პრემიერმინისტრ არ არის სახელმწიფოში პირველი პირი, არ არის სახელმწიფოში მეტაური და ნუ სააკაშვილის პირობებში მაშინ უნდა ჩავწეროთ რომ ეკძლება პრემიერმინისტროობა, პარლამენტის თავჯდომარეობა, სასამართლოს თავჯდომარეობა, პარტიის თავჯდომარეობა, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ ეს ადამიანი სადაც არ უნდა იყოს იქიდან განახორციელებს დიქტატსა და ძალაუფლების მონოპოლიზირებას მოახდენს. ამიტომ ალბათა გამოსავალი არის ეს ა და ჩვენ გამოსავალი სხვა რამები შევנדვეძებოთ სწორედ იმაში რომ პროცესის წარმართოს სწორად თავად კონსტიტუციაში ჩაუდოთ ინსტიტუტებს შორის ბალანსი და არა იმით რომ სააკაშვილს აუგძალოთ ვერა აუგძალავთ და მართლაც არ არის ესეთი პრაქტიკა არის კიდევ შეკითხვები დიდი მადლობა